2002 წელი და შემდეგ გაუბათლებელმა იმედმა. ანუ დავით, თავარი განმასხვავებელი დავასრულებ, პირველი ჩვენი განმასხვავებელი არის, რომ ჩვენ ვართ რეალისტურ გეგმაზე დაფუძნებული პარტია და ეს მხოლოდ ჩემი სიტყვები რომ არ იყოს, დღეს იყო დიდი განხილვა, ალბათ თქვენს გააშუქეთ თქვენს ეთერში ვიცი, სადაც ექსპერტები, მათ შორის საერთაშორისო ექსპერტები განიხილავდნენ პარტიების პროგრამებს. რამდენიმე პარტიამ საერთოდ ვერ შეძლო პროგრამის დასაბუთების წარდგენა, თუ საიდან მოხდება მათი დაპირებების ასრულება და ექსპერტთა ერთსულოვანი მოსაზრებით, სწორედ ევროპული საქართველო არის ის პარტია, რომლის პროგრამაც არის ყველაზე რეალისტური, ყველაზე კარგად გაწერილი და ყველაზე გაკეთებადი. ამიტომ ეს არის და გათვლილი. დიახ, ამიტომ ეს არის ის რისი ამბიცია ჩვენ გვაქვს. არ გავცეთ ტყუილი დაპირება და დაუპირდეთ მხოლოდ იმას, რასაც გავაკეთებთ. ამ სიტუაციაში ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი.